პირადად ჩემთვის დამნიშნულოვანია საუდიტორიო სწავლება, რადგან განხილვები, კითხვის დასმა და ნებისმიერი ეს ვთქვათ დისკუსია, რომელიც უშუალო კომუნიკაციასთან არის დამოკიდებული, ჩემთვის დამნიშნულოვანია და უფრო მეტად მეხმარება ეს განათლების მიღებაში, რითი საშუალებაც ეს ვთქვათ ამ პანდემიურ პერიოდში არ გვაქვს. ჩემი აკადემიური მოსწრება, აი, პანდემიამდე უფრო უკეთესი და კარგი იყო, ვიდრე ეხა. გამომდინარე იქედა, რომ მე ვსწავლობ სხვა ქალაქში, მომიწია პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე, ან ჩემს ქალაქში დაბრუნება. იქ სწავლების პერიოდში თვითონ ვახერხებდი, რომ ეს აი რესურსები შემეგროვებინა იმისთვის, რომ ჩემი ესე ვთქვათ გადასახადი იქნებოდა თუ რაღაც ქირის გადასახადები, მე თვითონ უზრუნველმეყო საკუთარი თავისთვის და როცა დაბრუნდი ჩემს ქალაქში, რეალურად ეს რესურსები ძალიან შეიზღუდა. ჩემს მშობლები კი ახერხებენ, რომ ჩემი ესე ვთქვათ გადასახადი გადაიხადონ. ყველა სტუდენტი ჩემსავით არ არის და მშობლები ვერ ახერხებენ, რომ უზრუნველყონ ეს ყველაფერი და ბევრი სტუდენტი წვეც ამის გამოსწავლას. გარდა ამის, ანუ ინტერნეტი, ლეპტოპი, პერსონალი კომპიუტერი, ბევრს არ აქვს ამისი ფუფუნება, რომ ეს ყველაფერი ისე მწყობში ჰქონდეს, როგორც მოითხოვს დღევანდელი ონლაინ სწავლება და ბევრი ესე ვთქვათ იძულებულია მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომ აიღოს აკადემიური წელი. თბილისში ყოფნის პერიოდში მუშაობდი გაყიდვების მენეჯერად, თუმცა გამომდინარე იქედან, რომ ჩემს ქალაქში მომიწია დაბრუნება, სამსახურიც მივატოვე. თავიდან მქონდა მცდელობა, რომ მარკეტში დამეწყო კონსულტანტად მუშაობა, დავიწყე ძებნა, ვიპოვე ერთ-ერთი მარკეტი, სადაც ეს ვთქვათ კონსულტანტად ვიმუშაობდი, თუმცა ერთი დღის პრაქტიკის შემდეგ იძულებული გახდნენ ისინიც, რომ გამოვეში პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე. შემდგომ მქონდა მცდელობა კიდევ სპორტდარბაზში ადმინისტრატორად მუშაობის დაწყების, ერთი კვირავი მუშაობე იქაც რეალურად და შემდგომ სპორტდარბაზები დაიკეტა და გამომიშვეს იქედანაც. და ამ ეტაპისთვის გაყიდვების მიმართულებით მუშაობ, მაგრამ არ ვიცი რეალურად რამდენად ეს ვთქვათ მყარი სამსახურია, შეიძლება აქედანაც წამოსვლა მიხდეს და დავრჩე ისე, რომ რეალურად შემოსავალი საერთოდ აღარ მქონდეს. ერთ-ერთი სამსახურიდან გამოშვების დროს, აი, ძალიან ხელი ჩავიქნია თითქოს ისე გამოვიდა, რომ აი რეალურად სამსახურს ვეღარ ვიპოვიდი, იმიტომ რომ ესეთი სიტუაცია იყო, ხალხი თავის გადარჩენას ცდილობს, მაგრამ რეალურად ანუ ვიღაცებს შემოსავალი სჭირდებათ, ანუ კორონასგან თუ არა უშემოსავლობისგან დაიღუპებიან და რაღაცა ვერ იარსებებენ და რაღაცა ძალიან ნეგატიური ფიქრები მაწუხებდა და ძალიან აისახებავ ფიქრობ ჩვენს ნერვულ სისტემაზეც ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გაღიზიანებას იწვევს უკმაყოფილებას და ვერ თან ფიქრობ, რომ ვერ ხარ ისეთი რეალიზებული პიროვნება, როგორიც რეალურად წარმოგიდგენია და შენს მოლოდინებში უნდა იყოს. ვთქვიობ, მოვერიდო თავშეყრის ადგილებში ყოფნას, ან აი მეგობრების ან თავშეყრებს შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, რადგან საფრთხე არ შეუქმნათ ერთმანეთს, თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ცუდად აისახება, რადგან ადამიანები ვართ და ჭირდება ეს ადამიანებთან ურთიერთობა, მეგობრებთან ერთად ყოფნა, ყოველდღიურობის გაზიარება, ეს ყველაფერი გვეხმარება იმაში, რომ უფრო რეალიზებულები ვიყოთ. გარდა ამისა, არაფორმალურ განათლებას თუ შევეხებით, ეს რესურსიც, აი, ფიქრობ, ყოველ შემთხვევაში მეტნაკლებად შეიზღუდა, რადგან ბევრი პროექტი და ბევრი ესე ვთქვათ შესაძლებლობა, რაც იყო ადრე, რეალურად დღესდღეობით, აი, პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე, შეზღუდულია, ან თუ არის ონლაინ ის, რაც როგორც აღნიშნე, ონლაინ სწავლება სამიმართებაში არც ისე ეფექტურია ეს არაფორმალური განათლებებიც, იმიტომ რომ ბევრი ხარვეზები შეიძლება იყოს ამ მიმართულებითაც. ბათუმის უნივერსიტეტში, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩემს ბევრ მეგობარს ჰქონდა ესე ვქოთ პროტესტი ამასთან დაკავშირებით, საბოლოოდ პეტიციაც კი დაწერეს, ხელმოწერებს აგროვებდნენ, თუმცა ანუ როგორც ვიცი, სათანადო რეაგირება ამ ყველაფერს არ მოჰყოლია უნივერსიტეტიდან და გარდა ამის, ანუ ჩემს უნივერსიტეტში, სხვადასხვა უნივერსიტეტებში გამიგია, რომ იმის გავსი პროტესტი ბევრ სტუდენტს აქვს, თუმცა უნივერსიტეტებისგან შესაბამისი რეაგირება, ანუ ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგია და არ მსმენია შესაბამისი რეაქციები. ფიქრობ, აი უნივერსიტეტებისგან ძალიან კარგი ნაბიჯი იქნება, თუ ესე ვთქვათ, აი სწავლის გადასახადის განახევრებას თუ არა შემცირებას მაინც მოახდენენ, ან სტუდენტების ესე ვთქვათ ჯგუფის შესწავლას, რომლებიც რეალურად აი სწავლის გადასახადის გადაუხდელობის გამო, იმიტომ რომ რესურსები შეუწყდათ და ვეღარ ახერხებენ გადასახადის გადახდას, რაღაც აი კომპრომისებზე წავიდნენ და ეს ხელი შეუწყონ მაქსიმალურად და დაეხმარონ იმისთვის, რომ განათლება მიიღონ და ხელი ერთ შეიქმნიონ სწავლაზე, სწავლა არ შეწყვიტონ,